Έχαμε ότι καούκε το τάμα. Α, κοίτα βόρει φρέμι ανιμάτσια. Α, ακού αξιέ τη πατάρα πάντζερα. Animation frames. Τάμα το τάμα όρει φρέμι. Μόνοι σνοτέ τσαρέλι. Load. Μόνοι σνοτέ τσαρέλι. Load. Χόντα νοέ όρει τσασέρο να τα οκροπο τρογοτσέ. Οκ. Close. Έχα ες νίσθηνα ουσρο αμ objects άκουσα σάμι φρέιμι ανιμάτσις. Άνω αμ είσαι ανιμάτσια ρου τσάρτωτ αμ σάμ φρέιμζε και έτσι λέμε, νου χασίας μέρε βάζει λέω τρόγο ράσι τσικάρι του να δάει λούπος του αρατάς σε εμπτυγ μάρα άνω ες ανιμάτσια έχει γουίζεις εχλά ες σάμι φρέιμ. Αν σε τώρα σε σχόλα σχόπερις μπουρτεύει του μπουρτεύει του ράσκουια. Έχλα γουίντε ρου ες μόφρινα ουδες κοέμωτ. Αμ objects άκουσ behaviors. Behaviors, ακέτα να μάμα τέπτ. Add new. Τα ακέτα να βρίσκω bullet. There you go. As bullet behavior, άρη objecti μοτζράωψ ράγατς μη μαρτούλεπτ. Τρία σάβητ ασότκοτ. Ну, σίτσκαρες τα acceleratsias τα ράγατσέψ, ακέτα να ρεγουλίρεπτ. Ამისთვის კიდევ ერთი behavior-ი დაგჭირდება, რომელსაც ქვია destroy outside layout. Რაც არის მნიშვნელოვანი. აი ხა აღიხსენეთ რატო. თამაშის იდეა არის, რომ ეს ბუშტი იქნებოდეს თქვა აქ, ამ არეაში და მოფინალდეს ქვემოთ. ჩვენ რომ ამ ობიექტისთვის არ მიგვეთითებინა destroy outside layout, ეს რო ჩაცდებოდა ეკრანს უსასრულობამდე ჩავიდოდა ქვემოთ და ქვემოთ და ქვემოთ და ქვემოთ. Და გადაგვივსებდა მეხსიერებას და ადრე თუ გვიან თამაში გაიჭედებოდა. Destroy outside layout რაც აკეთებს, ну basically ის რაც აწერია, ну layout რო გაცდება, ეს ობიექტი ნადგურდება. Okay. ახლა მოდი გავაკეთოთ ისე, რომ ეს იქნებოდეს ეკრანის AMZ და Arial-ში და ჩამოდიოდეს ქვემოთ. მოდი შემოვიტანოთ ჯერ სცენაზე, რომ ნახოთ როგორ მოიქცევა. გადავდივართ event sheet-ში. ნაკედან. Add event. ეხლა რაც შეეხება ამ ივენტებს, ეს არის როგორც მზა ბლოკები უკვე რაღაცა ამა თუ იმ ალგორითმის გასაწერად. პირველივე ფანჯრიდან ვირჩევთ კონკრეტულად რა აკეთებს მოქმედებას. ანუ ამ შემთხვევაში ვთქვათ ეს სპრაიტი რაც გვაქვს, ეს ბექგრაუნდი რაც გავაკეთეთ, მაუს კლავიატურა თუ რა. სისტემა არის ზოგადი გაგრასო ხო რა სისტემა. რომელიც აკეთებს ისეთ რაღაც მოქმედებებს, რასაც ნუ უერთ ერთი ობიექტი ვერ გააკეთებს და უნდა გააკეთოს თვითონ ძრავა. გაგრას ახლა კონკრეტულად გვჭირდება სისტემა. დავაჭიროთ ორჯერ. და აქვს სხვადასხვა ბრძანებები, რომელსაც ნელ-ნელა განვიხილავთ, რომელიც დაგჭირდება. ამ შემთხვევაში გვჭირდება every x seconds. Okay. ახლა ჩვენ გვინდა რომ ყოველ რაღაცა წამში მოხდეს რაღაცა მოქმედება, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ეს დარენდომდეს. ანუ კონკრეტულად გვინდა თქვათ random ჩხილი 0.8 1.3. ეს ნიშნავს რომ ყოველ 0.8 ან 1.3-დან 0.2-დან 1.3 წამამდე რომელიღაცას აირჩევს და ყოველ იმ ინტერვალში მოახდენს ამა თუ იმ მოქმედებას. მოხდეს რა? ისევ და ისევ სისტემამ შექმნას ობიექტი create object. ობიექტი არის ჩვენი ბუშტი. Layer-ზე რომელზე აქ არის დანომრილი, background-ი არის 0, main 1, GUI 2. ჩვენ გვინდა რომ შეიქმნას main-ზე, ანუ 0.1-იანს. და ეს არის კოორდინატები, შეიქმნას სად. აქაც გვჭირდება დარენდომება. უფრო კონკრეტულად random. არა, მოდი ესე. ხო. Random 20 780. Y-ი მინუს 60. ამ პრინციპში მოცემულ შემთხვევაში საჩვენებლად 20 ჩავწეროთ ჯერ. ეს ნიშნავს, რომ
ჩვენ სცენაზე. აქედან გადმოიტვლის 20 პიქსელს და ამ 20-დან 780 პიქსელამდე რომელიღაცა წერტილში შეგვიქმნის ამას. ეს არის x კოორდინატი. y-ს ჩაუწერეთ 20. ანუ y-ი ითვლის ზემოდან ქვემოთ. ანუ 20 იქნება სადღაც აი აქ ამ არეალში. ანუ ახლა ალგორითმში გვაქვს შემდეგი რამ. ყოველ 0.8-დან 1.3 წამამდე შევქნათ ჩვენი ეს ბუშტი აი ამ კოორდინატებზე. თუ გვინდა ძრავის გაშვება, რომ ნახოთ როგორ მუშაობს, არის play button აქ, ან shortcut-ი არის F5. ამოცემულ შემთხვევაში გვაქვს ესეთი რამ. თუმცა ჩვენ არ გვინდა რომ ეს მოძრაობდეს მარჯვნივ, ჩვენ გვინდა რომ მოძრაობდეს ქვემოთ. ეს დავხუროთ. ამისთვის უნდა მივცეთ შემდეგი რამ. ხო, პირველ რიგში ასევე ეს როგორც შეამჩნიათ ბურთების სფერები იცვლებოდა. ანუ ანიმაციას უკრავდა ეს და ჩვენ არ გვინდა რომ ანიმაციას უკრავდეს. ამიტომ აქ დავამატოთ ესეთი რამ. შევდივართ უკვე ამ ბურთში animations set speed. რაც არის ანიმაციის სიჩქარე და გვინდა 0. ანუ რო ანიმაცია არ უკრავდეს. ასევე გვინდა ამის კუთხე. აი, იმიტომ რომ ბულეთი by default-ით მიდის მარჯვნივ და ჩვენ გვინდა რომ ეს წამოვიდეს ქვემოთ. ამიტომ აქედან მივუთითოთ set angle და მეც 90 გრადუსი. აბა ნახოთ რა გამოვიდა. ის პირველი ობიექტი უკვე არსებული იყო და იმიტომ წავიდა მარჯვნივ და არჩენი მოდის ახლა გაკრას ქვემოთ. და ანიმაცია გაკრას არ უკრავს, უბრალოდ ჩვენაც გვინდოდა.